ჩვენ არ გვწამს, რომ ადამიანი არის ატომი, ინდივიდი, ჩვენ გვწამს, რომ ადამიანი არის ნაწილი რაღაცის და ამ რაღაცას ჰქვია ტრადიციული საზოგადოება და ამისთვის ვიბრძვით ჩვენ აქ. და თითოეული ბავშვი, ვინც ამ ძვირფას აი ყველა გაგებით ფასეულობის თვალსაზრისით სკოლას ამთავრებს, არის გამსჭვალული იმის ცოდნითა, რომ მე არა ვარ ინდივიდი, მე ვარ ნაწილი რაღაცის, მე ვარ და, ძმა, შვილი, შვილიშვილი, კლასელი, მამულიშვილი, ბიძაშვილი და ეს მქმნის მე ადამიანად. ესენი რომ მომაშორო და მარტო მე დამტოვო, რასაც ეს მცდარი იდეოლოგია გვიქადაგებს, რომ იცხოვრე ლაღად, იცხოვრე შენი თავისთვის, მე თუ შენ ჩამომაშორებ ყველანაირ კოლექტიურ იდენტობას, ჩემსას, ეროვნულს, სარწმუნოებრივს, ოჯახურს, ნათესაურს, მეგობრულს, დაქცება ერთი ცარიელი ადგილი რა.